მესამე წელია ამ სახლში ვცხოვრობთ და მესამე წელია გვინდა, რომ ახალ წელს აქაურობა გადაბრტყვიალებულ ვაკეს დავამსგავსოთ. მოვიცალეთ განათებები, ვიყიდეთ და შევუდექით საქმეს. ნუ შევუდექით ცოტა ხმამაღალი ნათქვამია, უფრო ჩემი მეუღლე შეუდგა, მე კი კიბეს მაინც დავუჭერ. თუ გაინტერესებთ რამოდენიმე განათება როგორ გადააბათ ერთმანეთს, აი ყველას ასეთი გადამყვანი მოყვება. მაგრამ აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ, რომ შეიძინოთ მხოლოდ და მხოლოდ მაღალი ხარისხის გარე განათებები. დატანჯული ქმა. დატანჯი სახე კი აქვს, მაგრამ უყვარს ეს ჩხირკედელაობა და რა გააკეთოს. ხან კიბით დადიოდა, ხან გადამყვანით, ხან ინსტრუქციებს ყურადღებით უსმენდა. შედეგით კი ძალიან ამაყობს და ფრიად კმაყოფილია. ეს განათებები იმდენად ლამაზია, სხვანაირად ვერც იქნებოდა. გაითვალისწინეთ, რომ გარე განათებების ჯონჯოლი აი ასე უნდა ჩამოწიოთ. ჩვენც არ ვიცოდით და შემდეგ დაგვაკვალიანეს მაღაზიაში თქვენთვის. სადაც ყველა ტიპის განათებას მოიძიებთ, რაც კი რამ შეიძლება რომ გსურდეთ. ახლა კი ვნახოთ რა გამოვიდა.